თბილისში განათება წელსაც იმ პრინციპით დამონტაჟეს, შეძლებული ოჯახი სახლისთვის ახალ ავეჯს რომ იყიდის და ძველი ავეჯი მეორე სახლში გადააქვთ. ხოლო თავის მხრივ იმ მეორე სახლის ძველი ავეჯი აგარაკზე მიაქვთ. სწორედ ასე წაიღეს 2017 წლის ვაკის საახალწლო განათება წერეთელზე. და 2017 წლის წერეთლის განათება, რომელიც თავის მხრივ 2016 წლის ვაკის განათება იყო. გლდანში.